მინდა პირველ რიგში დავიწყო ორი დღის წინ პროკურატურაში მომხდარ ინციდენტთან დაკავშირებით. ეს ეხება პროკურორ ბაჩიაშვილისა და ადვოკატ რომეო საჯაიას ინციდენტს, როგორც უკვე იცით და დაადასტურა კიდეც პროკურატურამ. პროკურატურის შენობაში ადვოკატ რომეო საჯაიას, რომელიც გახლავთ ბაჩუ ახალაიას ადვოკატი, ფიზიკური შეურაცხყოფა და სიტყვიერი შეურაცხყოფა მიაყენა პროკურორმა ლევან ბაჩიაშვილმა. Რამდენადაც გასაკვირი არ უნდა იყოს, ეს ადამიანი დღემდე არის პროკურატურაში და იკავებს პროკურორის პოსტს, მიუხედავად იმისა, რომ ამ ფაქტს არ უარყოფს პროკურატურა. მე მინდა მოგიწოდოთ ჟურნალისტებს, რომ დაუსვათ შეკითხვა პროკურატურის მაღალ ჩინოსნებს და ასევე იუსტიციის მინისტრს, რისთვის ხედან მაგალითად ალექსანდრე გორგაძე და ზურაბ შამათავა ციხეში. ადამიანები, რომლებიც ემსახურებოდნენ ჩვენს ქვეყანას, იბრძოდნენ 2008 წლის რუსეთ-საქართველოს აგვისტოს ომში და მთელი ცხოვრება გაატარეს ჯარში, არ დაბადებულან თუ არა, ლამის იქ გაზრდილები არიან. ეს ადამიანები ციხეში სხედან იმისთვის, რომ ისინი ჯარისკაცებს ავარჯიშებდნენ და მიაყენეს თურმე ფიზიკური და სიტყვიერი შეურაცხყოფა. ჯარში ფიზიკური და სიტყვიერი შეურაცხყოფის მიყენება შეადარეთ პროკურატურის შენობაში შესული ადვოკატისთვის, უფლება დამცველისთვის პროკურორის მხრიდან ფიზიკური და სიტყვიერი შეურაცხყოფის ფაქტს. რამდენად შეიძლება, ასე ვთქვათ, დღეს პროკურატურაში ისე ვიკავებდეს პროკურორის თანამდებობას ლევან ბაჩიაშვილი და არ იყოს ის როგორც მინიმუმ ამ ეტაპზე გათავისუფლებული, ატარებდნენ რაღაც მხოლოდ შიდა მოკვლევას და არ იყოს ის ბრალ არ ქონდეს მას ბრალი წაყენებული ამ ფაქტთან დაკავშირებით. ეს რას ნიშნავს? მე მოუწოდებ პროკურატურას, პირველი, თუ ისინი, ანუ ახლა ამ შემთხვევაში გასაგებია, რომ შერჩევით მართსაჯულება სამწუხაროდ დღეს სახეზე გვაქვს, მაგრამ თუ არ უნდათ, რომ წინა ხელისუფლების ბედი გაიზიარონ, მათ ცოტა ადეკვატური რეაქციები ჰქონდეთ კონკრეტულ შემთხვევებთან დაკავშირებით. არ შეიძლება ადამიანი, რომელიც აყენებს ადვოკატს ფიზიკურ და სიტყვიერ შეურაცხყოფას, იკავებდეს დღემდე პროკურორის პოსტს. მეორე განცხადება, ეს მაშინ დაასრულდა? არა. მასთან დაკავშირებით მაქვს ერთი შეკითხვა. დღეს ღარიბაშვილმა გამართა პირველი მთავრობის ხდომა ამ წელს და იქ დაიცვა საკითხი ქურდული სამყაროს შესახებ კანონის შესვლასთან დაკავშირებით და საკმაოდ ისეთი მკაცრი იყო პრემიერ-მინისტრის პოზიცია, რომ ცდელობების, სხვადასხვა ცდელობების მიუხედავად ქურდული სამყაროს შესახებ კანონი არ გადაიხედება არცერთი წუთით. როგორია თქვენ შეფასება? მე მივესალმები ირაკლი ღარიბაშვილის ამ პოზიციას. ის იკავებდა შინაგასაქმეთა მინისტრის პოსტს და მას ალბათ ძალიან კარგად ესმის, თუ რას ნიშნავს ქვეყანაში ამ კანონის გადახედვა. მე მესმის, რომ ამ ხელისუფლებაში არიან გარკვეული პირები, რომლებსაც საკმაოდ ახლო ურთიერთობა აკავშირებთ ქურდული სამყაროს წევრებთან და მათ ინტერესებში შედის ამ კანონის გადახედვა. ამ კანონში ბუნდოვანი და გაუგებარი არაფერი არ არის. არასერიოზულია განსაკუთრებით ეგრეთ წოდებული ადვოკატების თუ იურისტების მხრიდან იმაზე განცხადება, რომ თურმე ადამიანი მხოლოდ იმის გამო შეიძლება დააკავონ, თუ ისიტყვის, რომ ქურდია. გარწმუნებთ, ჩემეზობელ როზას არავინ არ დააკავებს იმისთვის, თუ ისიტყვის, რომ არის ქურდი. ქურდული სამყაროს წევრობა კონკრეტული, ასე ვთქვათ, ქმედებებიდან გამომდინარე დგინდება. შესაბამისად, არც თქვენ, არც მე, არც ჩემეზობელ როზას და არც სხვას არავის არ დააკავებენ და არ მისცემენ პასუხისგებაში მხოლოდ იმისთვის, რომ ჩვენ ვიტყვით, რომ ვართ ქურდი. ამას უნდა ადასტურებდეს ჩვენს მიერ ჩადენილი და განხორციელებული ქმედებები. აქედან გამომდინარე, ეს არის მისასალმებელი და მე ვთვლი, რომ ერთ-ერთი სწორი, ასე ვთქვათ, განაცხადი პრემიერ-მინისტრის მხრიდან. თქვენ ნებართვით, აუცილებლად მინდა გამოეხმაურო ბოლო პერიოდში გავრცელებულ ეპისტოლეს, უბრალოდ საშობაო ეპისტოლეს, რომელსაც მოყვა საკმაოდ დიდი რაღაც ნებათაღელვა გარკვეული ადამიანების მხრიდან და მე ვთვლი, რომ სწორად მოყვა, თუმცა არა მთელი საზოგადოების მხრიდან. სიძულვილის ენით საუბარი
განსაკუთრებით სასულიერო პირების მხრიდან და ეკლესიის მხრიდან ეს არის დაუშვებელი და ეს არის პირველ რიგში ანტიქრისტიანული და ანტიმართლმადიდებლური. როგორ ჩანს სამწუხაროდ ჩვენი მართლმადიდებლური ეკლესია უკვე თანდათან საკმაოდ ჩორდება მართლმადიდებლობას, ქრისტიანობას და ქრისტეს გზას. ეს ეპისტოლე სამწუხაროდ არ გახლავთ ერთადერთი, რომელშიდაც მსგავსი უკაცრავად ამ სიტყვაზე და სისულელეებია ნათქვამი. სხვა ეპისტოლეებიც ბევრი გვინახავს, მაგრამ ამ ერთ კონკრეტულ ეპისტოლეს თუ განვიხილავთ, ნახავთ, რომ არამხოლოდ ეს არის შემაშფოთებელი გულისხმობ სუროგაციას და ხელოვნურ განაყოფიერებასთან დაკავშირებით გაკეთებულ განაცხადს, არამედ ბევრი ურთიერთგამომრიცხავი განცხადებები არის მოყვანილი მასში. მე არ ვიცი, ვინ დაუწერა პატრიარქს ეს ეპისტოლე, ან თავად დაწერა თუ არა, მაგრამ მისი მხრიდან იმ ფონზე, როდესაც ქვეყანაში 95-97%-იანი ნდობა არსებობს პატრიარქის მიმართ და სამწუხაროდ საზოგადოების დიდი ნაწილი უპირობოდ და ბრმად მიყვება მის მოწოდებებს თუ გაკეთებულ განცხადებებს და ენდობა. ეს არის ამავე დროს ძალიან, ასე ვთქვათ, შემაშფოთებელი. მე ვერ გავიგე, რატომ არის მაგალითად ხელოვნური განაყოფიერებით ჩასახული ბავშვი მუცლად ყოფნის პერიოდში უბედური და რატომ შეიძლება იყოს მაგალითად უფრო ბედნიერი ის ბავშვი, რომელიც არ უნდათ მშობლებს რომ გაჩნდეს და გაშვილება გადაწყვიტეს. გაუგებარია. ანუ შვილად აყვანასთან დაკავშირებით პოზიცია არის სხვა, ხოლო ხელოვნურ განაყოფიერებაზე და სუროგაციაზე სხვა. ამავე დროს როგორც ჩანს, მე მრჩება ყოველ შემთხვევაში შთაბეჭდილება, რომ არ ესმოდა ამ ეპისტოლის შემდგენელს, რას ნიშნავს ან სუროგაცია, ან ხელოვნური განაყოფიერება. იმ ფონზე, როდესაც არის ძალიან დიდი პროცენტი, არამხოლოდ ჩვენს ქვეყანაში, არამედ მსოფლიოშიდაც, უშვილობის და ძალიან ბევრი ადამიანი წლების განმავლობაში ელოდება იმ ბედნიერებას, რომ გახდეს მშობელი, ამ განცხადების გაკეთება არის მიუღებელი. ეს ნიშნავს იმას, რომ როდესაც ხარ ავად, თურმე არ უნდა მიმართო ექიმს და არ უნდა, ასე ვთქვათ, მოახდინო სამედიცინო ჩარევა იმ პრობლემის მოსაგვარებლად, რომელიც პრობლემას გაგაჩნია. მე ვფიქრობ, რომ ის მიღწევა, რომელიც მიღწევაც აქვს მედიცინას კონკრეტულ სფეროში, სუროგაციას გულისხმობ თუ ხელოვნურ განაყოფიერებას, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და ესეც არის ღმერთის ნება და არ შეიძლება საპატრიარქო აკეთებდეს მსგავსი ტიპის განცხადებებს. კითხვა თუ არის? არა, რა თქმა უნდა, ბრალიც უნდა წარედგინოს ამ შემთხვევაში პროკურატურაში, იქ სადაც მოხდა ფიზიკური და სიტყვიერი შეურაცხყოფის მიყენება ადვოკატისთვის. არსებობს კამერები და არაერთი კამერა არის დამონტაჟებული და მე არ მესმის რისთვის არსებობს ეს კამერები თუ ჩანაწერები არ არის. მე ვფიქრობ, რომ აუცილებლად უნდა იყოს შესაბამისი ჩანაწერები. რაც შეეხება იმას, რომ ეს ადამიანი დღემდე არ არის პროკურორების თანამდებობაში ჩამოცილებული, ეს პირველ რიგში არის დარღვევა, იმიტომ რომ პროკურატურამ ვერ უარყო ეს ფაქტი. რა თქმა უნდა, მისთვის უნდა მოხდეს ბრალის წაყენება, იმიტომ რომ განსხვავებული და შერჩევითი სამართალი არ უნდა იყოს ქვეყანაში. თუ კი ალექსანდრე გორგაძეს და ზურაბ შამათავას ბრალი აქვთ იმისთვის წაყენებული, რომ ავარჯიშებდნენ ჯარისკაცებს და ფიზიკურ და სიტყვიერ შეურაცხყოფა მიაყენეს მათ და ესეც მხოლოდ მოწმეების ჩვენებებით არის დადასტურებული და არანაირი სხვა მტკიცებულება განსხვავებით ამ შემთხვევისგან არ არის საქმეში, თუ კი ეს ადამიანები ამისთვის ჩასვეს ციხეში, მაშინ როგორ შეიძლება პროკურორი, რომელიც აყენებს ფიზიკურ და სიტყვიერ შეურაცხყოფას ადვოკატს და არა ჯარისკაცს ვარჯიშის დროს, ის ადამიანი იკავებდეს კვლავ პროკურორის პოსტს და არ ქონდეს მას ბრალი წაყენებული დღემდე. თავალი პროკურორი რაშუაშია, რაში უშლის ხელს თავალი პროკურორის მოვალეობის შემსრულებელი ხო არის ვიღაც იმ პროკურატურაში? სხვა პროკურორები რას აკეთებენ? ანუ თავალი პროკურორი რო არ არის, ეს არ ნიშნავს იმას, რომ არ მიმდინარეობს პროკურატურაში სამუშაო პროცესი, ხო? აქედან გამომდინარე, ეს არ არის არანაირი, ასე ვთქვათ, გამართლება და ახსნა ამ საკითხის და მე მოუწოდებ პირველ რიგში ხელისუფლებაში მყოფ ადეკვატურ, ასე ვთქვათ, პირებს, რომ ამ საკითხთან დაკავშირებით იქონიონ სწორი და ადეკვატური და სწრაფი რეაქცია. არა, მე გავაკეთე უკვე ეს განცხადება. არა, მე ვთვლი, რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანი საფრთხეები არსებობს, იმიტომ რომ თქვენ იცით, რომ მიუხედავად იმისა, რომ ირაკლი ღარიბაშვილი მე როგორც მახსოვს არც თავის დროზე არ იყო
მომხრე იმამინისტეისა, რომელიც განხორციელდა ქვეყანაში 16000 პატიმრის გარეთ გამოშვებისა, ეს გადაწყვეტილება მაინც იქნა მიღებული ქვეყნის პარლამენტის, ანუ საკანონმდებლო ორგანოს მხრიდან. ამან ძალიან სერიოზული პრობლემები შექმნა ქვეყანაში, ახლა ამაზე რამდენიც არ უნდა ვაღიაროთ ან არ ვაღიაროთ, ეს არის მოცემულობა. ჩვენ ძალიან კარგად ვიცით, რომ ეს 16000 კრიმინალი გარეთ გამოსული, ნუ კარგი 10000 ვთქვათ, დანარჩენები დაუშვათ ყვილა იყვნენ იმ ციხეში ჩასმული. წიგნის კითხვას და წიგნის წერას და ლექციების წაკითხვას როგორ დაიწყებდნენ, ვიცით, ხომ? მათ გარეთ რომ უშვებ რაღაცით ხო უნდა დააკავო, ან მინიმუმ 200-300 ლარიანი სამსახური ხო მაინც უნდა მისცე, რას გააკეთებს ის ადამიანი გარეთ რომ გამოდის? ისევ მოიპარავს, ისევ დააყაჩახებს, ისევ გაძარცვავს და ასე შემდეგ. აქედან გამომდინარე, ვისვის და ირაკლი ღარიბაშვილს ალბათ ეს ძალიან კარგად უნდა ესმოდეს. მით უმეტეს იმ ფონზე, როდესაც ციხეები დატოვა არაერთმა კანონიერმა ქურდმა. ეს კანონიერი ქურდები მართლა იმის გამო არ ჩაუსვიათ ციხეში, რომ განაცხადეს, რომ უბრალოდ კანონიერი ქურდები არიან. ისინი ორგანიზებულ დანაშაულებრივ დაჯგუფებებს წარმოადგენენ და სათავეში უდგანან სხვადასხვა ორგანიზებულ დანაშაულებრივ ჯგუფებს. ისინი ციხიდან წლების განმავლობაში მართავდნენ ქვეყნიში, არა მხოლოდ ქვეყნიში გნით, არამედ ქვეყნის გარეთაც კრიმინალურ ვითარებას. მას შემდეგ, რაც მათ დაუპირისპირდა სახელმწიფო და ამ შემთხვევაში ბაჩვახალაიას, ასე ვთქვათ, ხელით, მოხდა ისე, რომ რევანში მოახდინა ქურდულმა სამყარომ საბოლოო ჯამში, განახორციელა ჩვენს ქვეყანაში, რაც თავის დროზე მოხდა იტალიაში. დღეს იგივე შეცდომის დაშვება, რა შეცდომაც დაშვებული იქნა ამ წელიწადნახევრის განმავლობაში და გამეორება ამისა და კვლავ რაღაცა მხარდაჭერა ქურდული სამყაროს წარმომადგენლებისა, ეს გამოიწვევს ძალიან ძიმე შედეგებს ჩვენი ქვეყნისთვის. ეს ფურცელი სხვა რამეს ეხება, ამაზე